შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს გასული წლის 8 ოქტომბრის გადაწყვეტილება განხილებოდა თბილისის მერიოთში. საუბარია ქმედ უნაროთ აღიარებისა და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებრივ მდგომარეობაზე. დისკუსიაში მონაწილეობდნენ მოსამართლეები, საკონსტიტუციო სასამართლოს ექსპერტები, კანონმდებლები, მკვლევარები და სტუდენტები. ხდება განხილვა საქართველოს საკონსტიტუციო მემკვიდრეობის გადაწყვეტილების, რომელიც შეეხება ქმედუნარიანობის ინსტიტუტს, კერძოდ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ რამდენიმე თვის წინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელთაც ის სტანდარტი, რომელიც არსებობდა ქვეყნის ქმედუნარეთ აღიარებასთან დაკავშირებით უარყოფილი იქნა. ფუნდამენტურად შეიცვალა ფსიქიკური აშლილობის მქონე პირთა მიმართ სახელმწიფოს დამოკიდებულება და თუ ისინი იყვნენ სრულად უფლებონი ამ ქვეყანაში, დღეს ისინი გათანადრებული არიან ყველა მოქალაქესთან. შესაბამისად საკანონმდებლო ცვლილებების თანახმად ამ ადამიანებს აქვთ როგორც უფლებები, ასევე ამ უფლებების განხორციელების შესაძლებლობა.